საღამო მშვიდობის და ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემა კვირაკე ტრადიციულად მოგესალმებათ და ბედნიერ მშვიდობიან კვირას გესურვებთ. 12 ივლისს მართლმადიდებელი სამყარო პეტრე პავლობას აღნიშნავს. ამ დღესასწაულის შესახებ უფრო დაწვრილებით ნახეთ ლონდა ჯიკეს სიუჟეტი. იწურება კიდევ ერთი საეკლესიო წელი, მხოლოდ ღვთისმშობლის მიძინების მარხვაღა დარჩა მის გასრულებამდე. სულ ახლახანს ვიდღესასწაულეთ პეტრე პავლობის დღესასწაული. ჩვენ თხოვნით მიუმართეთ დეკანოს არჩილ მინდიაშვილს, რომელიც წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ტაძრის წინამძღვარია. მოეთხრო ჩვენთვის ამ ორი უდიდესი მოციქულის ღვაწლის შესახებ. აწინდელ დღეს ქრისტეს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია აღმაღლებს ორ დიდებულ მოციქულს, პეტრესა და პავლეს, თავმოციქულებს, მწერალ მოციქულებად წოდებულებს. თავად მათ სახელში უკვე გამსხავნებული არის მათი თავისებურებანი და მოღვაწეობის ხასიათი. ასე მაგალითად, პეტრეს, რომელიც უწინ სვიმონი იყო, თავად მათ სხვარმა უწოდა, მისი ჭეშმარიტი და მტკიცე აღსარებლობის გამო პეტროს, ანუ პეტრე, რაც ქართულად კლდეს ნიშნავს და მის ტროპარში კლდეც სიმტკიცისა ჩვენი სარწმუნოებისა მოიხსენიება. ხოლო რაც შეეხება სავლეს, რომელიც ღვთის მადლითა და გამოცხადებით პავლედ გარდაისახა, ავად პავლე მითხოვა, რომ მისთვის პაულუსი ლათინურად უმცირეს უკნინეს ნიშნავს ეწოდებინა ანანია პრესვიტერს, რომელთანაც იგი ღვთის გამოცხადებით მივიდა ქალაქ დამასკოში ნათლისღების ჟამს. მათ იმდროინდელი მსოფლიოს უდიდესი ნაწილი მოიმოწაფეს ქრისტეს სარწმუნოებით. ჩემთვის უდიდესი სასწაული, თქვა პეტრეს პიროვნებასთან დაკავშირებით, არა ის სასწაულებია, რომელიც ღმერთმა მის მიერ აღასრულა, იქამდის რომ მისი ჩრდილიც კი კურნავდა ავადმყოფებს და მისი ქადაგება ათასობით და ათიათასობით მოაქცევდა ქრისტეს სარწმუნოებას, არამედ ჩემთვის სასწაული არის ის, რომ ეს უბრალო გალილეველი უსახელო მეთევზე ღმერთმა მსოფლიო მოციქულად გარდაсахა. არბოშობით იგი გალილეიდან იყო, მისი პური არსობისა დაკავშირებული იყო მისთვის გალილეის ტბასთან, მესათხევლი, ანუ მებადური იყო, თუმცა ქრისტემ მოგვიანებით, როდესაც გამოირჩია, კასთასულების მესათხევლეთ გახადა, რაც სასწაულებრივად სიმბოლურად უწინასწარმეტყველა, როდესაც მთელი ღამით ერთხელაც, მთელი ღამით ამაო დამაშვრალს სათხევლობით კურთხევით უფალმა უამრავი თევზი დააჭერინა და იქვე განუმარტა, რომ მომავალში კასთასულების მესათხევლე იქნებოდა და ანუ წარმატება ექნებოდა მის გადაგებას. პეტრე მოციქული, როგორც საღვთო ისტორია გადმოგვცემს, ბუნებით იყო ტემპერამენტული, ფიცხი ადამიანი, რის გამოც მას არაერთი შეცდომა მოუვიდა. ალბათ გარკვეული აზრით მისი სიფიცხის გამოძახილია ისიც, რომ როდესაც უფალმა მოახლოვდა რა მისი ნება, იწინასწარმეტყველა, რომ ძეკაცისა უნდა მიეცეს, გაიკიცხოს, დაიმცროს, ევნოს და ეწამოს ჯვარცმით, პეტრემ აღიმაღლა ხმა და ყველა მოციქულზე მაღლა აიღირა რა თავი წვა, რომ იგი არასდროს არც საპატიმრომდის და არც მის სიკვდილამდე არ დატოვებდა უფალს, რის გამოც უფალმა მას უწინასწარმეტყველა, რომ მიმავხამეს სამგზის, უარყოფდა ქრისტე მაცხოვრელს მამლის ყივილამდე, რაც აღსრულდა კიდეც. რის გამოც პეტრეს მთელი ცხოვრების განმავლობაში უდიდესი სინანული ჰქონდა, ისე რომ როგორც წმინდა გადმოცემა გვამცნობს, მას თვალის უპეებთან ღარებიც კი გაუშდა სისხლიანი და ყოველთვის როდესაც მამლის ხმა ესმოდა, იგი მწარეთ ატირდებოდა ხოლმე და რა თქმა უნდა არა მარტო მამლის ყივილზე ბუნებრივია, რაც აგონებდა თავის დაცემას. წმინდა გადმოცემით და საღვთო ისტორიით პეტრე მოციქულმა მოიმოწაფა ცირი აზიის ქვეყნები, ანტიოქია, რომი, დიდი წარმატება ჰქონდა მის ქადაგებას, ასევე ესპანეთი, ბრიტანეთი, საბერძნეთი, მაგრამ განსაკუთრებულად მოციქულთა შორის დაშვრა პავლე მოციქული. აი რომ შევადაროთ, პეტრე და პავლე მოციქული სოციალურად სხვადასხვა წრეს მიეკუთვნებოდნენ, განათლებითაც, ინტელექტითაც, მაგრამ ორივე ეს ადამიანი გამოირჩია რა უფალმა, სულიერების ერთ წვერვალზე აირჩია და საღვთო ტრადიციით იგი თავმოციქულებად იქნა დადგენილი და აღიარებული ქრისტეს წმინდა ეკლესიის მიერ. –
როგორ მოხდა პავლე მოციქულის მოქცევა, რომელიც შულით იყო ფარისეველი, წარმოშობით იყო კილიკიის ტარსედან, მდიდარი ოჯახიდან, მიიღო უჩინებულესი განათლება ჯერ კიდევ ტარსეში და სულიერების გასაღრმავებლად და საღვთოშულის უფრო ღრმად შესასწავლად ტარსედან იერუსალიმში გადასახლდა და იმ დროის ცნობილ მოძღვართან გამალილთან აღიზარდებოდა. თუ გახსოვთ, უფალმა ერთხელაც მოციქულებს უწინასწარმეტყველა დადგება დრო, როდესაც თქვენი, ანუ ქრისტეს მოციქულების ან მოწაფეების დევნით იფიქრებენ იუდეველები, რომ ღმერთს მსხვერპლს წირავენ, ანუ ჭეშმარიტ ღმერთს ემსახურებიან. ერთი მათგანი, ვიზეც ეს წინასწარმეტყველება აღსრულდა უფლისა, გახდა თავად პავლე მოციქული, რომელიც მოშურნე ზილოტი ფარისეველი იყო და მრავალთ, ესე იგი, დევნიდა და გამოითრევდა სახლებიდან ქრისტიანეთა, როგორც მამათა, ეგრეთ დედათა, და ჩვენ გახსენებულ დამასკოში სწორედ ამ მიზნით მიეშურებოდა მღვდელმთავრის ნებართვით, რათაც დაეტყვეებინა ქრისტიანენი და ჩამოეყანა იერუსალიმის მღვდელმთავრისათვის განსაჟელად. გზაში დამასკოდ მიმავალს მას უჩვეულო გამოცხადება ჰქონდა, ნათებას ყველა ხედავდა მისი თანამგზავრები, ხოლო ხმა საღვთო გლოსოლალია, ხოლო სავლეს ესმოდა. პავლე მოციქული დაეკითხა: ვინახარ შენ უფალო? მე ვარ იესო, რომელსაც შენ მდევნი მე. ამ სიტყვების შემდეგ პავლე მოციქულმა თვალის შინი დაკარგა, ცხენიდან ჩამოვარდა, ერთი სიტყვით დაბრმავდა და დიდ საგუნებელში ჩავარდა. ამ საღვთო ხმა მიასავა, რომ დამასკოში შესულიყო უეჭველად, მაგრამ არა ქრისტიანთა დატყვევების მიზნით, არამედ ანანია პრესვიტერთან, რომ კონკრეტულად მიასავლა, რომელ ქუჩაზე მისულიყო და დანარჩენს უფლისას სწორედ ანანია ეტყოდა, ანუ თავად უფალი ანანია პრესვიტერის პირით. ანანიამ ქრისტეს სარწმუნოება უქადაგა, ნათელსა მას და მოხდა სასწაული, მას აეხილა არამარტო სულიერი თვალი, არამედ ფალთა ხედვაც დაუბრუნდა კვალაც. მერმე და მერმე მან იმდროინდელი მსოფლიოს ყველაზე დიდი ნაწილი მოიმოწაფა და უფრო მეტიც, დღეინდელა დღემდის პავლე მოციქული იწოდება ენების, ანუ ერების ტომების მოციქული, რადგან ერთგან ყველაზე მეტად პავლე მოციქულმა მოაქცია. მოდით ესეთ ვიკითხოთ საყვარელო. რა გახდა მიზესი მათი ერთდროულად მოხსენიების ეკლესიაში პეტრე პავლოვის დღესასწაულის დაწესებისა? ჯერ ერთი, რომ ორივე მათგანი წმინდა მოციქულთაგან თავმოციქულებად არიან შერაცხლები. მეორეც ასეთი გადმოცემა უძებს საფუძვლად ამ დღესასწაულს: როდესაც პავლე მოციქული თავი მოკვეთეს, ხოლო მისი თავი წმინდა გადმოცემით სანაგვეში გადააგდეს რომის გარეთ, და რამოდენიმე წლის განმავლობაში რამდენად დაუჯერებელი არ არის ჩვენთვის, სანაგვეში იყო, ესე იგი, პავლე მოციქულის პატიოსანი თავი ერთ-ერთმა დედაკაცმა, რომელმაც მის მოწამეობას უმზირა, როდესაც თავი მოკვეთეს სისხლის წილ, რძე გარდამოხდა პავლეს ქედიდან და დაიწყო კუბაში ამ სისხლისა და, ესე იგი, ამ სისხლისა და რძის მოგროვება, და სწორედ ამ დროს მან იხილა პავლე და პეტრე მოციქულები, რომელიც ხელჩაკიდებული შემოვიდნენ რომში. სხვათა შორის სწორედ ეს გამოცხადება დაედო საფუძვლად ასევე იკონოგრაფიაში პეტრე და პავლე მოციქულების ან ხელგადახვეული, ან ხელჩაკიდებული ერთად გამოხატვას. ერთი სიტყვით, ამ დედაკაცმა იხილა ეს გამოცხადება და ამცნო იქაურ მორწმუნეებს. აი, სწორედ ეს გამოცხადება, როგორც გითხარით, დაედვა საფუძვლად როგორც იკონოგრაფიულ მათ გამოხატულებას, ასევე დღესასწაულ. თუმცა არის ასეთი გადმოცემაც, თითქოს ისინი ერთ დღეს აწამეს რომში. თქვენ იცით, რომ ბოლო ერთის და მეორეს სწორედ რომში იწოდრენ. ფორმალურად პავლე მოციქულის სიკვდილი დაჟის მიზეზი გახდა ის, რომ მან ღვინის მწდებელი იმპერატორისა მოაქცია და არაერთი სამეფო კარიდან, და ფორმალურად ეს გახდა მიზესი. ალბათ რა კი რომ ვახსენეთ, ისიც უნდა ვახსენოთ, როდესაც ნერონის დროს დევნა აღადგდა ქრისტიანებს პეტრე მოციქულმა, თუმცა აუწყდა წინასწარმეტყველებს როგორი უნდა ყოფილიყო მისი აღსასრული, წაფეთა შეგონებით დატოვა რომე, და როდესაც რომის ერთ-ერთი კარიდან გადიოდა, მან მაცხოვარი ეხილა, რომელიც პირუკუ რომში შემოდიოდა, და დაეკითხა განსვიფრებული, თუ რისთვის შედიოდა რომში. მაცხოვარმა უპასუხა, რომ იგი შედიოდა რომში ჯვარცმისთვის, და ამის შემდგომ აღდარა უჩინო შეიქნა პეტრეს თვალთაგან. ამეთ უფალმა მოაგონა წინასწარმეტყველება, თუ როგორ უნდა დაემოწმებინა მას მოწამეობის სისხლით ქრისტეს სიყვარული და სარწმუნოება. პეტრე მოციქულის დარწმუნებული დაბრუნდა რომში, შეიპყრეს იგი და გადაუწყვიტეს ჯვარცმა. პავლეს, როგორც რომის საპატიო მოქალაქეს, არ ეკუთვნოდა ჯვარცმა, ანუ დამამცირებელი სიკვდილი, რის გამოც პატიოსანი სიკვდილით, ასე ვთქვა, თავის კვეთით დასაჯეს იგი. ხოლო პეტრეს, როდესაც ყველაზე უკანასკნელი სიკვდილი
ჯვარცმა გამოუტანეს განაჩენად, ჩალათებს სთხოვა პეტრე მოციქულმა, რომ თავდაღმა გაეკრა, რადგან არ იყო ღირსი ისევე ჯვარცმულიყო, როგორც მისი ღვთაებრივი მოძღვარი. ასე და ამგვარად ევნენ და ეწამენ ქრისტეს სარწმუნოებისათვის და დღეს მათ ცათა სასუფევლის კლიტენი უპყრიათ. არ უნდა გავიგოთ მაცხოვრის სიტყვების, რომ მხოლოდ პეტრეს მიალის ეს ძალმოსილება და ხელმწიფება შეკვრა გახსნისა და ზეციურის სასუფეველში ადამიანის შეყვანებისა. ეს მადლმოსილება ყოველ მოციქულს აქვს ქრისტეს მოციქულთაგან. აქვე მაგონდება და არ შემილან არ თქვა წმინდა ამბროსი ოპტელის სიტყვები. ცოდვილები, ესე იგი მართლები სასუფეველში პეტრე მოციქულს შეხავს, ხოლო ცოდვილები ღვთისმშობელ მარიამს, რადგან ცოდვილთა ცხონებას უფრო მეტი მეოხება სჭირდება. მოვედით მას, ვაქოთ და ვადიდოთ და აღვამაღლოთ. პეტრე, სიმტკიცე და კლდე ჩვენი სარწმუნოებრივი სიმტკიცისა, პავლე, პირი ქრისტესი და მოძღვარი წარმართა, რათა ერთობით ქვეყანასა ზედა და ცათაშინა ვადიდებდეთ მამასა და ძესა და სულსა წმინდა თანამოციქულთა. ამენ. დასავლეთ ევროპის ეპარქიის შექმნიდან 15 წელი გავიდა. დაარსების დღიდან ეპარქია ემიგრაციაში მყოფ ქართველებს უდიდეს სულიერ დახმარებას უწევს. 9 მაის ქართულმა ეკლესიამ იტალიაში წმინდა ნიკოლოზის საფლავს ახალი საფარველი შესწირა. უფრო დაწვრილებით სოფო ჩაჩიშვილი გიამბობთ. საზღვარგარეთ ქართველი ემიგრანტების რიცხვი დღითი დღე იზრდება. მათმა რაოდენობა მილიონს გადააჭარბა. ქვეყნის დატოვების ძირითადი მიზეზი ეკონომიური მდგომარეობაა, რომლის გასაუმჯობესებლადაც ქართველი ემიგრანტები თავდაუზოგავად შრომობენ. სამშობლოსა და ოჯახებს მოწყვეტილი ქართველებისთვის ერთადერთი მანუგეშებელი ძალა ქართული სამრევლოების არსებობა. ყველაზე უკეთესად სწორედ აქ ახერხებენ ერთმანეთისთვის ნოსტალგიის, სევდის და სიყვარულის გაზიარებას. ფაქტურად ეს ადამიანები არიან ის გმირები, როგორც ჩვენ მოუწმინდეს მოუწოდა, თავისი ღირსებითა და თავისი თავგანწირვით, რომლებიც სხვაზე ზრუნავენ და სხვების გადასარჩენად, იმიტომ რომ მე იქ ვხედავ, რომ ადამიანები მთელი თვის ხელფას ზოგჯერ აქ აგზავნიან და თავისთვის ძალიან ელემენტარულსაც კი არიტოებენ და იკლებენ ხოლმე. მათ ძალიან უჭირთ იქ და არ იფიქრონს ვინმემ, რომ იქ მცხოვრები ადამიანები დალხინებულად არიან, განსაკუთრებით ისინი, ვინც იქ შრომობენ და მუშაობენ. ჩვენ მოუწმინდეს მათ წლევანდელ წელს განსაკუთრებულად მადლობა გადაუხადა ჩვენს ემიგრანტებს და იმ დიდი გაწეული შრომისთვის, რასაც ისინი ამ მრავალი წლის მანძილზე ეხმარებიან თავის სამშობლოს და ეხმარებიან აქ დარჩენილ თავის ოჯახის წევრებს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 2002 წელს საქართველოს საპატრიარქოს დასავლეთ ევროპის ეპარქია შეიქმნა, რომელშიც 50-მდე სამრევლოა და ემიგრაციაში მყოფ ქართველებს უდიდეს სულიერ თანადგომას უწევს. ჩვენი წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია ყოველთვის იყო, არის და იქნება ჩვენი ხალხის სამსახურში და ყოველთვის განიცდის. ეკლესია არის ცოცხალი ორგანიზმი და თანხმედრაშია ის, რა თქმა უნდა, და გრძნობს თავის ხალხის გულისცემას, ტკივილსა და სიხარულს და ის ყოველთვის არის თავის ხალხის გვერდით. როგორც სულიერ, ასე ცხოვრებისეულ ტკივილსა და სიხარულში. და ამიტომ, რადგან როგორც დასაწყისში აღნიშნე, ჩვენი მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი ემიგრაციაში წავიდნენ, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სულიერი თანადგომა. რადგან ძალიან ძნელია ყოველდღიურ გაჭირვებას, მით უმეტეს უცხო ქვეყანაში, უცხოობაში, მძაფრდება ამის შემდეგ. სულიერი გაჭირვებაც უფრო მძაფრდება და ყველა გრძნობა უფრო მძაფრია. როცა უცხოობაში ცხოვრობ, ემიგრაციაში ცხოვრობ და ეს პირადად მეც ეს სიმძაფრეები, ტკივილისა თუ სიხარულის,
მეპირადადაც გამომიცდია. Და ჩვენი უწმინდესი პატრიარქის გადაწყვეტილებით 2002 წელს დაფუძნდა დასავლეთ ევროპის ეპარქია, რომლის პირველი მღვდელმთავარი გახლდათ დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტი მეუფე აბრაამი კარმელია. დასავლეთ ევროპის ეპარქიის შექმნიდან უკვე 15 წელი გავიდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ოქტომბერში იტალიის ქალაქ ბარში წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვას ქართული სამრევლოს წინამძღვარი არქიმანდრიტი მოსე აღავლენს. წელს არის საიუბილეო წელი, 15 წელი შესრულდა ჩვენი ეპარქიის შექმნიდან და ამ ხნის მანძილზე გაიზარდა სამრევლოების რაოდენობაც. Da, ასევე აქედან გამომდინარე გაიზარდა თვითონ დასავლეთ ევროპის ეპარქიაშიდან გამომდინარე გაიზარდა ეპარქიებიც. ჩვენ ვიცით, რომ პირველად დიდი ბრიტანეთის და ირლანდიის ეპარქია ცალკე იქნა, ხოლო შემდეგ გერმანიისა და ავსტრიის და ბელგიისა და ჰოლანდიის ეპარქიები. Da, ჩვენი ეპარქიიდან ასევე ჩვენი ეპარქიის სასულიერო პირებიდან გამორჩეული იქნა რამოდენიმე მღვდელმთავარი. ესეთები არიან მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი მელქისედეკი, ბორჯომისა და ბაკურიანის ეპისკოპოსი მეუფე ლაზარე და ბელგიისა და ჰოლანდიის ეპისკოპოსი მეუფე დოსითე. Da, დღეს ჩვენს ეპარქიაში უკვე ძალიან ბევრი სასულიერო პირი მსახურობს და ათეულობით და ძალიან ბევრი სამრევლოები არის გახსნილი და ფუნქციონირებს და ოქტომბრის თვეში მეუფე აბრაამის კურთხევით იგეგმება, რომ იტალიის ქალაქ ბარში, იქ სადაც განისვენებს როგორც მისი უწმინდესობა ბრძანებს ჩვენი ეკლესიის ყველა დროის პატრიარქის განსასვენებელი, ეს გახლავთ წმინდა ნიკოლოზი და აი წმინდა ნიკოლოზის ტაძარში სადღესასწაულო წირვით აღნიშნოთ ჩვენი ეპარქიის მღვდელმსახურებთან და სტუმარ მღვდელმთავრებთან ერთად ჩვენი ეპარქიის იუბილე. დასავლეთ ევროპის ეპარქიის მიტროპოლიტ აბრაამის ლოცვაკურთხევით 9 მაისს ქართულმა ეკლესიამ იტალიაში წმინდა ნიკოლოზის საფლავს ახალი საფარველი შესწირა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ გასულ წლებში ჩვენ მივართვით წმინდა ნიკოლოზის საფლავს მცირედი საფარველი, რომელიც შინდისფერი ფერის, რომელიც უშუალოდ ქვემოთ არის დასვენებული, დაფარებული, საიდანაც ამოსვენდება ყოველ წელს, ყოველი წლის 9 მაისს წმინდა მირონი წმინდა ნიკოლოზის საფლავიდან. Და ამის შემდეგ ჩვენ გვქონდა სურვილი და შეთავაზება ადგილობრივ ეკლესიასთან, რომ მეორე უფრო დიდი, რომელიც მთლიანად შეამკობდა წმინდანის საფლავს, მიგვერთმია და მადლიერებით აღნიშნავთ, რომ მათ ჩვენი ეს შეთავაზება მიიღეს და დაგვთანხმდნენ. აქედან გამომდინარე მივიღე კურთხევა მეუფე აბრაამისგან, რომ აღნიშნული საფარველი დამზადებულიყო, რომელიც ვანო და ნანა ჩხარტიშვილების ოჯახის თანადგომით ფერისცვალების დედათა მონასტერში იქნა დამზადებული, ხოლო წამობრძანების წინ უკვე როცა გამზადდა, მათ ეს საფარველი მიართვეს მის უწმინდესობას და უწმინდესმა პატრიარქმა ეს საფარველი თავად თავის ხელით აკურთხა, დაგლოცა ყველანი და ისე გამოგვიგზავნა და ისე მივართვით წმინდა ნიკოლოზს. ჩვენი სამრევლოების ძირითადი მიზანი არის სულიერი ზრუნვა ჩვენი ეკლესიის შვილებზე და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ზრუნვა იმ ეროვნულ ღირებულებებზე, რაც თითოეულ ჩვენგანს იგვაერთიანებს. ეს არის სამრევლო სკოლების არსებობა, სადაც ისწავლება ქართული ენა, ქართული კულტურა, საქართველოს ისტორია,
ქართული ფოლკლორი, ქართული ცეკვა, სიმღერა, და რომ რადგან ადამიანის გარდა რელიგიური სულიერი ღირებულებების ასევე ჩვენთვის არის ეროვნული სულიერი ღირებულებები, რომელიც ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს თვითმყოფადობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის არის განმაპირობებელი ძალიან ჩვენი ეთნიკურობისა და ჩვენი დამახასიათებელი ჩვენი ეროვნული ღირსებისა. ემიგრაციაში მყოფ ადამიანებს ორი რამ აერთიანებთ: უფლისა და სამშობლოს სიყვარული. სწორედ ეს სიყვარული და თანადგომა აძლევინებთ და აიმედებთ, რომ აუცილებლად დაუბრუნდებიან თავიანთ ოჯახებსა და ქვეყანას. მანამდე კი უცხოეთში მყოფი თითოეული ქართველისთვის თავისი წილი სამშობლო ისევ და ისევ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში არსებული სამრევლოებია. პირველ ივლისს მარტყოფის კულტურის სახლში სულხან ცინცაძის სახელობის სამუსიკო სკოლის წლის საანგარიშო კონცერტი გაიმართა. სკოლა 1969 წელს დაარსდა. სამუსიკო სკოლის ბაზაზე კი 2013 წელს ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლი აკრიანი ჩამოყალიბდა. უფრო დაწვრილებით ანსამბლისა და სამუსიკო სკოლის შესახებ გიამბობთ ნათია კარანაძე თავის სიუჟეტში. პირველ ივლისს მარტყოფის კულტურის სახლში სულხან ცინცაძის სახელობის სამუსიკო სკოლის წლის საანგარიშო კონცერტი გაიმართა. სკოლა 1969 წელს ცნობილი კომპოზიტორების სულხან ცინცაძისა და ოთარ თაქთაქიშვილის მიერ დაარსდა. თავდაპირველად საკუთარი შენობა არ ჰქონდათ, ამიტომ მათთვის კულტურის სახლში ოთახები გამოიყო. ხოლო 10 წლის შემდეგ გადაეცა სკოლას ძველი მეურნეობის შენობა. სკოლა 58 წლის არის იყო. პირველად ჰქონდა ორი საკლასო ოთახი მარტყოფის კულტურის სახლში, სადაც ვიყავით ორი პედაგოგი. მე გახსნის დღიდან მუშაობ ამ სკოლაში. შემდეგ მოქცეს ახალი შენობა, სადაც ვიყავით ბოლომდე. 90-იანი წლები სკოლისთვისაც რთული, გადარჩენისთვის ბრძოლის წლებია. რამდენიმე თბილისელ პედაგოგს უტრანსპორტობის გამო ზოგჯერ ფეხიდაც უწევდა მთლიანი თუ არა ნახევარი გზის გავლა და უკან დაბრუნება. მათი ასეთი თავდადებით არსებობს სკოლა დღემდე. ჰქონდა ბევრი აი ისეთი დღეები, რომ თბილისიდან ფეხით ამოვსულვართ, რომ სკოლა არ დახურულიყო, მუშაობდით აქ. დირექტორი მანე პიტაშვილი, თბილისიდან რამდენიმე პედაგოგი ამოვდიოდით. ბოლოს სულ ისე შეიქმნა მდგომარეობა, რომ არც ტრანსპორტი იყო, არაფერი. მოკლედ ეს გაჭირვებები ყველაფერი გადავიარეთ და სკოლა დადგა ფეხზე. ძელად იყო ორი განყოფილება: სავიოლინოც იყო, სიმებიანი, და საფორტეპიანოც. ახლა არის მხოლოდ საფორტეპიანო განყოფილება და დაემატა კიდევ ხალხური საკრავი. ეს არის სურვილის მიხედვით რა საერთჩევენ ბავშვები, ეს იქნება ჩონგური ან ფანდური. ყავდა 280-300 მოსწავლე. ჩვენთან ძირითადი მეცადინება არის საფორტეპიანო კლასი. საფორტეპიანო კლასიკო და მე ბავშვებს აქვს საგნები: სოლფეჯიო, გუნდი, მუს ლიტერატურა. გადიან ამ საგნებს, მეცადინეობენ, ყოველ წლის ბოლოს გვაქვს კონცერტები, გამოცდები. სამუსიკო სკოლის ბაზაზე 2013 წელს ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლი აკრიანი ჩამოყალიბდა, რომელსაც სათავეში ეკატერინე შოშიაშვილი ჩაუდგა. როგორც სამუსიკო სკოლის გუნდი, ასე ვაპირებდით მონაწილეობის მიღებას ფესტივალში თელავში, მაგრამ იქ ასეთი საჭიროება შეიქმნა, რომ უნდა სახელი გვეთქვა უცილებლად ამ გუნდის, ასე სამუსიკო სკოლის გუნდად ვერ წარადგენდნენ და ასე ექსპრომტად მოხდა ანსამბლის შექმნა. ანსამბლის სახელი არის აკრიანი, უცებ შევარჩიეთ. აკრიანი გახლავთ ჩვენი სოფლის ძველი სახელწოდება, მარტყოფს ძველად აკრიანი ეწოდებოდა და ასე ბევრი აღარც გვიფიქრია, ეგრევე შევარჩიეთ, რომ იქნებოდა ანსამბლის სახელი აკრიანი. ყავს გუნდი არაჩვეულებრივი ეკა შოშიაშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც ჩვენი ყოფილი მოსწავლეა და მან გააგრძელა არაჩვეულებრივად ეს საქმიანობა. 1989 წელს მოხდა სოფელ მარტყოფში ეკლესიის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენა და კურთხევა.
პირველი მგალობლები ამ ტაძრის აიყვნენ მარტოფელი ბავშვები და მათ შორის ერთ-ერთი წამყვანი მგალობელი იყო დღევანდელი ანსამბლ აკრიანის ხემძღვანელი ეკა შოშიაშვილი. მე ვიყავი მაშინ ამ გუნდის ხემძღვანელი, ეკა იყო თვითონ სკოლის მოსწავლე. აი იქიდან მოდის ჩვენი ურთიერთობა. ეკა წამოიზარდა, გაყვა ამ გზას, გახდა პროფესიონალი მუსიკოსი, თვითონ მუშაობს ხალხური საკრავების მუზეუმში თბილისში, მაგრამ მარტოფში ეწევა ძალიან ინტენსიურ პედაგოგიურ მოღვაწეობას და ეს ანსამბლი აკრიანიც სწორედ მისი აი ამ მოღვაწეობის შედეგია და მაგალითი. თავიდანვე გვიხაროდა ამ ანსამბლის დაარსება და მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ბავშვთა ანსამბლია. ხო და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი სოფელში აღარ სრულდება ეს ქრომატიული ფანდურით სიმღერები და ბავშვები სწავლობენ ნამდვილ ქართულ სიმღერა გალობას, ტრადიციულ ქართულ მუსიკას და ეკა არის ფუძემდებელი ამ ანსამბლის და ამ საქმეშიც მე მგონი ერთ-ერთი პირველთაგანია, აი რაიონებში რამ მდგომარეობაც იყო ადრე ვიცით ჩვენ და ეს აკრიანი ერთ-ერთი პირველი ანსამბლია, რომელიც აი ესე ხარისხიანად ასრულებს ქართულ სიმღერას. ვარ მოხარული იმისი, რომ თვითონ ხელმძღვანელი ეკა შოშიაშვილი ცდილობს მაქსიმალურად შეინარჩუნოს ის ადავე, აი ეს სიმდიდრე აი ამ სიმღერების, რომელიც მოდის საუკუნეებიდან და რომელსაც ურთხილდება. მე სურვილია, რომ აი ეს კვალი იყოს ყოველთვის გაგრძელებული. ერთმა გუნდს აი ესეთი ანსამბლები. მე სულ და გულით ლოცავდა მრავალ ჟამერს უსურვილ. ქართული ფოლკლორისადმი განსაკუთრებული სიყვარულით და სისადავით შესრულებულ სიმღერებს დღეს არა მარტო საქართველოში, მის ფარგლებს გარეთაც გამოარჩევენ. სამუსიკო სკოლას წლების განმავლობაში არაერთ შიდა თუ გასვლით ღონისძიება კონცერტში და ფესტივალში აქვს მონაწილეობა მიღებული და დიდი წარმატებითაც. გვაქვს დიპლომები, პრიზები. 2015 წელს მივიღეთ პირველ საგუნდო საზოგადოების პირველ რესპუბლიკურ კონკურსში მონაწილეობა, სადაც ანსამბლმა პირველი ადგილი აიღო. 2017 წელს მესამე ასევე საგუნდო საზოგადოების მესამე რესპუბლიკურ კონკურსში ანსამბლმა აიღო პირველი ადგილი და ოქროს მედალი. ორი კატეგორიით წავდგით, ჩვენ ხალხური სიმღერა და საგალობლები და ასე ავიღეთ პრიზები. წელს მინდა განსაკუთრებულად გამოვყო, რომ ანსამბლს ძალიან ისეთი წარმატებული წელი ჰქონდა. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ოქროს მედალი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. გარდა მაგისა, ჰქონდა ესეთი გასტროლი თურქეთში, რომელიც არც კი გჯეროდა ჩვენ, რომ გამოვიდოდა. მაგრამ საბედნიეროდ გამოვიდა, იქ მიგვიწვიეს ქართული ხელოვნების სახლი არსებობს თურქეთში, სტამბულში, რომელსაც ხელმძღვანელობს იბერია მელაშვილი. საკმაოდ ისეთი ტრადიციული სულისკვეთების მატარებელი ადამიანია, რომელიც მუდამ ცდილობს ეს ტრადიციული კულტურა განავითაროს იქ. არც მისი ხელმძღვანელობით იქ არსებობს ქართული ანსამბლიც. მოკლედ იბერია მიგვიწვია ჩვენი ანსამბლი და ამავდროულად, გარდა იმისა, რომ ჩვენ ქონდა დაგეგმილი სოლო კონცერტი თურქეთში, ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა საერთაშორისო ფესტივალში, ესეც ბატონმა იბერიამ შემოგვთავაზა, ჩატარდა სტამბულში ფერას საერთაშორისო ფესტივალი საგუნდო კოლექტივების, სადაც ანსამბლმა ასევე მიიღო ჯილდო, დიპლომი და ყველა თითოეული წევრი ასევე დაჯილდოვდა დიპლომებით. ამ ტურთან დაკავშირებით მე არ შემიძლია რომ არ გადავუხადო მადლობა ჩვენს მუნიციპალიტეტის გამგებელს ბატონ გოჩა ჯამარაულს, მის მოადგილეს ბატონ ზვიად მაჩაბელს და ირაკლი ჭელიძეს მოადგილეებს. ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის, რომ დაუჯერებელი შეგვაძლებინეს ჩვენ და დაგვაჯერეს, რომ თურმე შეიძლებოდა რაღაც სასწაულიც მომხდარიყო. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი მუნიციპალიტეტის სამუსიკო სკოლების გაერთიანების დირექტორს, ქალბატონ
Ketevan Machapels, და ჩვენი სკოლის მენეჯერს, რომლის საშუალებითაც მოხდა ეს იდეა ჩაისახა, ჩვენი სკოლის მენეჯერი მანანა ეპიტაშვილი, რომლის სახლშიც მოხდა პირველად ამ ბავშვების მოსმენა, შემდეგში მიეწოდა აზრი ბატონ იბერიას და აი ასე მოხდა ჩვენი თურქეთში გამგზავრება. ეს სასწაული, ეს ოცნება ასე აგვისრულდა. ამან სახშვარ უკვე დაახლოებით 6 წელია, რაც მუსიკალური სკოლა დაამთავრე. სამი წელი კიდევ დავრჩი ამ სახლში და ძალიან ბევრ ფესტივალში გვაქვს მონაწილეობა მიღებული. ორ ფესტივალში პირველ ადგილზეც გავედით, ოქროს მედალიც გვაქვს და წელს ვიყავით გასტროლზე თურქეთში, სადაც პერას ფესტივალში მივიღეთ მონაწილეობა და თქვათ კარგი შედეგი მოჩვენეთ. ამ ანსამბლში მე უკვე 2 წელი ვარ. ბევრ სიმღერებს ვამღერი ვარ ზოგშიც დოლშურ კრავ. ძალიან მომწონს. და მაინც, მიუხედავად ასეთი წარმატებისა, 2 წელია სამუსიკო სკოლას შენობა არ აქვს. 2015 წელს სკოლა დაანგრიეს, სანაცვლოდ ახალი უნდა აეშენებინათ, თუმცა დღეს სამუსიკო სკოლის ნაცვლად აქ იუსტიციის სახლი დგას. თუმცა უკვე არსებობს სკოლის შენობის პროექტი, გარდაბნის მუნიციპალიტეტის სამუსიკო სკოლების გაერთიანების ცენტრის დირექტორის, ქეთევან მაჩაბელის თქმით, სულ მალე დაიწყება კიდეც მისი მშენებლობა. მანამდე კი სამუსიკო სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს ხან მარტყოფის მუნიციპალური გამგეობის შენობაში, ხშირად კი უბრალოდ ღია სივრცეში უწევთ მეცადინეობა. პაბლო ფერარი არგენტინელი ფოტოგრაფია. ფერარი ჩვენს ქვეყანაში 3 დღით ჩამოვიდა, თუმცა უკან აღარდაბრუნებულა და წლებიერად საქართველოში ცხოვრობს. პაბლო შეყვარებულია საქართველოზე, თბილისზე და სურს, რომ სოფლიოსათვის საქართველოს გაცნობაში საკუთარი წვლილი შეიტანოს. უფრო დაწურილებით მის შესახებ იეთ იგინაშვილი ამბობთ. ისინი თბილისის ქუჩებში ერთად ხშირად დადიან. ერთი მხატვარია, მეორე ფოტოხელოვანი. 2 წლის წინ საქართველოში რამდენიმე დღიანი სტუმრობა არგენტინელი ფოტოგრაფისთვის პაბლო ფერარისთვის ცხოვრების ახალ ეტაპად იქცა. ეს პერიოდი მის ცხოვრებაში, როგორც თავად ამბობს, მეორე სამშობლოს, საქართველოს აღმოჩენის შემდეგ დაიწყო. მისთვის ერთ დროს სრულიად უცხო ქვეყანა დღეს ყველაზე ახლობელია. აქ ეგულება სამყარო, ქალაქი, ადამიანები, რომლებმაც მისი ცხოვრება სრულიად შეცვალეს. ფოტოგრაფიით პატარაობიდანვე დაინტერესდა, თუმცა მისი პროფესიული შესწავლა 5 წლის წინ გადაწყვიტა. ჰობი მალე ძირითად საქმიანობად ექცა. შემდეგ უკვე საყვარელ საქმეში საკუთარი თავის ძიებაც დაიწყო. მალევე მიხვდა, რომ დოკუმენტური ფოტოგრაფია, რომელსაც დღესაც უდიდეს პატივს სცემს, მისი შინაგანი მისწრაფებისგან შორს იყო. ამბობს, რომ შთამაგონებელი მისთვის პირველ ყოვლისა ხელოვნება, სილამაზე და რასაკვირველია ბუნება. ასე თანდათან მუდმივ ძიებაში ფოტოს დამუშავების საკუთარ ტექნიკას მიაგნო. ხშირად ხდება, რომ მის მიერ დამუშავებული ფოტოების ნახატებისგან გარჩევა თითქმის შეუძლებელია. ციფრული არტისტის პაბლო ფერარისთვის ამჟამად შთამაგონებელი თბილისი და საქართველოა, ქვეყანა, სადაც ბედნიერებისთვის ყველაფერი აქვს. თბილისი თვალწარმტაცი, კოლორიტული, საოცრად ფოტოგრაფიული ქალაქია. შესაძლოა ერთ-ერთი ყველაზე უფრო ფოტოგრაფიული ქალაქიც კი მსოფლიოში. უნიკალური მხოლოდ თბილისისთვის დამახასიათებელი არქიტექტურა, ფანჯრები, აივნები, ქუჩები, ხეები, ფერები, რაც განუმეორებელ კოლორიტს ანიჭებს ქალაქს. თბილისში არის თანამედროვე შენობები, მაგრამ მე პირადად ძველ თბილისს ვანიჭებ უპირატესობას. ჩემთვის, როგორც ფოტოხელოვანისთვის, ძველი ნაწილი გაცილებით უფრო ნოსტალგიური და საინტერესოა. ეს ადგილები რაღაცით მაგონებს ხოლმე პარიზს, მონმარტრს. აღმართი, დაღმართი, აღმართი, დაღმართი. მოკლედ, ქუჩები სულ ამ პრინციპით მიყვება ერთიმეორეს. რა თქმა უნდა, არქიტექტურა აბსოლუტურად სხვადასხვაა, მაგრამ ამ კუთხით მსოფლიოს ამ ორდიდებულ ქალაქს მართლაც აქვს საერთო. ესენია ადგილები, სადაც უბრალოდ ძალიან ადვილია ფოტოგადაღებაში გართული დროსა და სივრცეში საერთოდ დაიკავა. როგორც თავად ყვება, შესაძლოა საქართველოს შესახებ მთელი ცხოვრება ვერაფერი გაეგო, რომ არა ინტერნეტით შემთხვევით გაცნობილი ქალბატონი, მხატვარი საქართველოდან ლიზი ვარაზი.
სწორედ ის გახდა მთავარი მიზეზი იმისა, რომ ჯერ ფოტოებით გაეცნო საქართველო, შემდეგ მის შესახებ გასცნობოდა ლიტერატურას და ბოლოს ჩამოსულიყო ქვეყანაში, სადაც რამდენიმე დღეს გაატარებდა და საქმიანი კონტრაქტით ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში გაემგზავრებოდა. თბილისში ჩამოსვლის შემდეგ ყველაფერი თავისთავად შეიცვალა. ყველაფერი ფეისბუქით დაიწყო. მე მისი ნახატები, მასკი, ჩემი სურათები მოსწონდა. შემდეგ იყო საუბრები, მიწერ-მოწერა ჯერ ფეისბუქით, შემდეგ კი სკაიპით. ეს ყველაფერი 10 თვის მანძილზე გრძელდებოდა. სიმართლე გითხრათ, ჩემს ქვეყანაში, არგენტინაში, საქართველოს შესახებ ძალიან ცოტა რამეციან. გამონაკლისი ამ მხრივ არც მევიღავი. ამდენად, ამ 10 თვის მანძილზე ლიზისგან ამ ქვეყნის შესახებ ბევრი რამ გავიგე. როდესაც საქართველოში ჩამოსვლის შესახებ ვთქვი, ჩემს გარშემო ყველა მიფიქრა, რომ მე მივდიოდი ამერიკაში, ჯორჯიის შტატში, რაც არც გამკვირვებია. ასე ბუენოს-აირესიდან გავფრინდი პარიზში და იქიდან კი საქართველოში, თბილისში ვითომ რამდენიმე დღით ჩამოფრინდი, როგორც ხედავთ დღესაც აქვეყნ. ძალიან მიხარია, რომ სწორედ ის დაინახა საქართველოში, რაც მართლაც ძალიან კარგი გვაქვს, რაც ძალიან საინტერესოა, ისტორიულია, საამაყოა. რა თქმა უნდა, ყველას აქვს ცუდიც, კარგიც, მაგრამ მე პირადად არასდროს არ ვაკეთებ აქცენტს ნეგატივზე. ვცდილობ გამოვიყვანო ყველაფერი იმ სილამაზისკენ, რაც არის. და აქედან გამომდინარე, მე ძალიან მოხარულია, რომ პატარა წვლილი შევიტანე, რომ ესე დამენახა საქართველო მისთვის. ძალიან ფაქიზათებ კრუბა, ან ცდილობს, რომ ყოველი ადგილი, ყოველი ეზო, ყოველი ეკლესია, ყოველი გორა პატარა თუ პერსონა თუ ძალიან უბრალოდ არიგებს. ამას მთელი გრძნობით იგებს და პატივისცემით და ყოველთვის მეკითხება, ეს რატოა, ეს რატო მოხდა, როდის მოხდა, რომელ წელში რა ისტორია ქონდა. და ბევრი თარიღები, მართალი გითხრათ, ზოგი რაღაცა მე, რომელიც არ ვიცი, ჩემზე ბევრად უკეთესად იცის და ძალიან მიხარია. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე მრავალკულტურული ქვეყანა, სადაც სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული უამრავი ადამიანი ცხოვრობს. მრავალსაუკუნოვან უძველეს კულტურასთან ერთად, ამ თვალსაზრისითაც საქართველო და მით უმეტეს თბილისი საინტერესო ქვეყანაა. ბედნიერი ვარ, რომ სწორედ ამ ქვეყნიდან არის ქალბატონი, რომელიც მიყვარს და რომლის დამსახურებითაც აღმოვაჩინე ეს ქვეყანა. საოცარია, მაგრამ ნამდვილად ასეა, რომ შემიძლია საქართველოში ნებისმიერ ადგილას წავიდე და არსად არ ვიგრძნო თავი როგორც სხვამ, უცხო ქვეყნიდან მოსულმა. მართლაც რომ უდიდესი სტუმართმოყვარეობის ტრადიცია და კულტურა გაქვთ. სიმართლე გითხრათ, ისე გამოდის, რომ მე აქ საქართველოში უფრო ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვიდრე ჩემს სამშობლოში, არგენტინაში. ჩემზე დიდი შტაბესტილება მოახდინა ფიროსმანმა, მერაბ აბრამიშვილმა, რომელსაც თავისი შემოქმედებით ყველასგან გამოვარჩევ. ასევე ძალიან მომწონს ზაქარია ფალიაშვილის მუსიკალური შემოქმედება. ყველაზე მეტად კი რაც გამოარჩევს ამ ქვეყანას და რითაც ასეთი განსაკუთრებულია ჩემთვის, არის ის ღრმა სულიერება, რომელიც აშკარად იგრძნობა აქ ყოფნისას. ერთხელ ერთ ჩემს მეგობარს საქართველოზე საუბრისას ვუთხარი კიდეც: ეს ის ადგილია, სადაც ვფიქრობ ადამიანს ღმერთის უფრო კარგად გესმის მეტკი. სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით აქ ყველგან და ყველაფერში იგრძნობა, რომ ეს სულიერება ათასწლეულებიდან მოდის. ხალხთან ურთიერთობისას მათში ვხედავ სულს, ქართულ სულს, რომელსაც ეფუძნება ქართული ენა და კულტურა. თქვენ გაქვთ უძველესი ენა, რომელიც პირადად მე უდიდეს პატივისცემის გრძნობას მიჩენს ქართველი ერისადმი. ფიქრობ, ნებისმიერი ქართველი, რომელიც თავის მშობლიურ ქართულ ენაზე საუბრობს, თანამედროვე სამყაროში თავისთავად უძველესი მრავალსაუკუნოვანი კულტურის ელჩია. ამას ძალიან სერიოზულად უნდა მოეკიდოთ. თქვენ ქართველები შესაძლოა რაოდენობრივად ბევრნი არ ხართ, მაგრამ უძველესი ერი და უძველესი კულტურის მატარებლები ხართ. ასე რომ ეს ყველაფერი უდიდეს პატივისცემას იწვევს ჩემში, თქვენ და მე. და ვფიქრობ, თქვენც ამით ძალიან უნდა ამაყობდეთ.
საქართველო ეს არც აზია და ეს არც ევროპა. საქართველო ეს ორივე და ასევე ეს საქართველო. Თქვენ ქართველებს უფლება გაქვთ რომ საკუთარ თავს უწოდებდეთ არა აზიელებს ან ევროპელებს, არამედ უბრალოდ ქართველებს. Იმიტომ რომ თქვენ არც აზიელები ხართ და არც ევროპელები. თქვენ ქართველები ხართ. თქვენ საუკუნეების მანძილზე იცავდით და იცავთ თქვენს სამშობლოს, კულტურას, რელიგიას, ენას. ეს არ იყო იოლი, მაგრამ თქვენ ეს შეძენით და დღეს თქვენ კვლავ ქართველები ხართ. თქვენ ხართ ქართველიერი ევროპაში. აბლო ფერარის თქმით ეამაყება, რომ თავისი შემოქმედებით ის დღეს საქართველოს კულტურული ცხოვრების ნაწილია. ცდილობს თავისი ფოტოებით მრავალ ომგამოვლილი უძლეველი ქვეყანა საქართველო სწორად თვალსაჩინო დასახოს. ეს თავად მასვე დაეხმარება ქართველი ერისა და კულტურისადმი პატივისცემა და მოწიწება ამგვარად გამოხატოს. მისი შემოქმედება მრავალფეროვანია. Аргентинელი ფოტოგრაფი პაბლო ფერარი, როგორც საერთაშორისო ციფრული არტისტი, ბევრს მოგზაურობს, მაგრამ დღესდღეობით ბედნიერებისგან ისე არსად უცემს გული, როგორც აქ, საქართველოში, სადაც როგორც თავად ამბობს, ყველაფერია იმისთვის, რომ დროსა და სივრცეს გაექცე თანამედროვე ყოფას გვერდი აუარო და ამ მარადილ ქვეყანაში ფოტოობიექტივით დაიჭირო წამიერი კადრი, როგორც მარადისობის შენეული იმპროვიზაცია. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დასასრულს შეგახსენებთ, რომ გადაცემა კურიაკის ნახვა შეგიძლიათ როგორც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის ერთსულოვნების საიტზე, ertsulovneba.gr, ასევე ტელევიზიის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. იქ მშვიდობებით ღმერთს ეპარებოდეთ.